ბათუმისა და ლაზეთის მიტროპოლიტი, მეუფე დიმიტრი ჭყონდიდელი მიტროპოლიტის, მეუფე პეტრეს წინააღმდეგ, პატრიარქის ძმისშვილი, მეუფე ჭყონდიდელ, მეუფე სციანიდის საქმეში, პროკურატურის სასარგებლოდ ვერსიის გამყარება შეადანაშაულებს. მან პროკურატურის წისქვილზე დაასხა წყალი უთხრა ჟურნალისტებს ბათუმის და ლაზეთის მიტროპოლიტმა. ამ ხმაურიანი პრესკონფერენციის შემდეგ მეუფე პეტრეს დიმიტრისთვის აღარ უპასუხია. ამ პასუხს ჩვენ დღეს მოვისმენთ რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერს მეუფე პეტრე გახსნის. თქვენ უყურებთ რეაქციას, რომელსაც ყოველ სამშაბათს და დღეიდან უკვე ყოველ ხუთშაბათს წარმოგიდგენთ მე, ჟურნალისტი ინგა გრიგორია. გვიყურებს ტევე პირველის მაყურებელი, გვისმენს რადიო მაესტროს მსმენელი FM-ზე 94.7 და მივესალმები ჩვენს მაყურებელს ასევე Facebook-ზე, სადაც პირდაპირ ეთერით გადაიცემა ჩვენი გადაცემა. ჩვენ გვაქვს უფლება კონდეს ჩვენი რეაქცია. მეუფე პეტრემ შეგნებულად შეუგდებლა პროკურატურის წისქვილზე დაასხა წყალი. მონასტერი აირია ბათუმისა და ლაზეთის მიტროპოლიტის, მეუფე დიმიტრის ბრალდებები ჭყონდიდელ მიტროპოლიტს. დღეს რეაქციაში დაასხა თუ არა პროკურატურის წისქვილზე წყალი წმინდა სინოდის წევრებს შორის დეკანოს გიორგი მამალაძის ერთადერთმა დამცველმა მეუფე პეტრემ. საპატრიარქოს ახალი დაპირისპირებები საღამოს 8-ზე ტევე პირველზე. მოტივაცია მათ გამყარა მეუფე პეტრემ, როდესაც ის აფიცებდა და ამტკიცებს, რომ შორენ არის ძლეთან ძლე. წავა თუ არა მიხეილ სააკაშვილი ციხეში, საქართველოს მესამე პრეზიდენტი 10 სექტემბერს უკრაინაში წასვლისთვის ემზადება. უკრაინელი და ქართველი ძალოვნები კი მისი დაპატიმრებისა და ექსტრადირებისთვის. შოთაძის უწყებამ სააკაშვილის დაკავებისა და გადმოცემის მოთხოვნით კიევს კიდევ ერთხელ მიმართა. აქვს ადამიანს გარკვეული პასუხები, გასაცემი ძალიან სერიოზულ შეკითხვებზე და ძალიან სერიოზულ ბრალდებებზე. მე ვარ ყველანაირი სცენარის ზად, ჯობია ივანიშვილი მომზადოს ამ სცენარს. გელი მოდის არ იყოს ყოველ არჩევნებზე, გვეძახიან რომ სააკაშვილი მოდის. გადაწყდა თუ არა სააკაშვილის დაპატიმრება პოროშენკოს ბოლო ვიზიტისას საქართველოში? დიდი პოლიტიკური ინტრიგა არჩევნების წინ, სადაღმოჩნდება საქართველოს მესამე პრეზიდენტი უკრაინის პოლიტიკაში თუ ქართულ ციხეში? პროკურატურას შეეკითხეს ვის რამე მიმართა და ტანკერების ორცელებული ჩანაწერის მიხედვით თქვენ არ ეთანხმებოდით მიხეილ სააკაშვილის ექსტრადირებას და ეხა რა პოზიცია გაქვთ? დღეს რეაქციაში საღამოს 8-ზე ოცნებას რეალურად სურს საქართველოს მესამე პრეზიდენტის დაპატიმრება, თუ ის წინას არჩევნოთ პოლიტიკური ფონისთვის ჭირდება. მაინც და მაინც წარჩენების წინა პერიოდში რატომ აქტიურდება ხოლმე ეს თემა? შეიძლება და გაუგებარია. გაივლის თუ არა საარჩევნო ფრონტის ხაზი ისევ ოცნებისა და ნაციონალების დაპირისპირების ზღვარზე მიშა მოდის სახელით. ვიცხებთ საღამოს 8-ზე. მე კი ყველაფრის მზადა ვარ. ესენი თუ არი ამზად, კარგად მოიმზადო და დამელოდი. როგორ ჩანს სააკაშვილის დაპატიმრებისთვის მართლაც ემზადებია. ყოველ შემთხვევაში არ ვიცი დამთხევაა თუ რა. დღეს ნინო ბურჯანაძე მისცა სააკაშვილის წინააღმდეგ სწორედ ვალერი გელაშვილის ცემის ფაქტზე ჩვენება. ის ერთ-ერთი სტუმარი იქნება დღეს რეაქციის და თავადვე გვიპასუხებს, რატომ მაინც და მაინც დღეს ეს ჩვენება. როგორ ფიქრობთ, საქართველოს ხელისუფლებას მართლაც სურს ქვეყნის მესამე პრეზიდენტის ციხეში ჩასვლა, თუ ამჯერადაც საქმე წინას არჩევნო ტაქტიკასთან გვაქვს? არიქა მიშა მოდის და თუ ხმას ჩვენ მას და თუ ხმას ჩვენ არ მოგცემთ, ისევ მიშა დაბრუნდებაო. ამ შინაარსის იქნება სწორედ ჩვენი ინტერაქტივი, რომელსაც წარმოგიდგენთ კომპანია Global Cell. ოცნებას თქვენი აზრით მართლა სურს სააკაშვილის დაპატიმრება? არ სურს თუ საქმე გვაქვს წინა საარჩევნო პიართან? ამ თემაზე რეაქციაში მწვავე დებატები გველის წინ ცოტა ხანში აქ ამ სტუდიაში. მანამდე კი საპატრიარქოს ახალი დაპირისპირება მეუფე დიმიტრი, მეუფე პეტრეს წინააღმდეგ. მეუფე პეტრეს ძალიან საინტერესო როლი აქვს ყველაფერში, რადგან მისი დამსახურება უამრავი წინააღმდეგობა ამ საქმეში. ბათუმისა და ლაზეთის მიტროპოლიტის დიმიტრი შიოლაშვილის განცხადებებს დღეს ჭყონდიდის მიტროპოლიტი პირველად უპასუხებს პირდაპირ ეთერში. ციანიდის საქმეზე საბოლოო განაჩენის გამოცხადების შემდეგ მეუფე დიმიტრიმ საგანგებო პრესკონფერენცია გამართა და გამოძიების ოფიციალური ვერსია ეჭქვეშ დააყენა. ბათუმის და ლაზეთის მიტროპოლიტი, რომელიც ამავდროულად დეკანოს გიორგი მამალაძის სულიერი მოძღვარი იყო, მიიჩნევს, რომ მამალაძეს ციანიდი საერთოდ არ ქონია, თუმცა მისი პრესკონფერენციის ცენტრალური ფიგურა მაინც
ჩხუნდიდელი მიტროპოლიტი აღმოჩნდა. მეუფე დიმიტრი მიიჩნევს, რომ სწორედ მეუფე პეტრემ გაუმხარა გამოძიებას. ციანიდის არსებობის ვერსია, როდესაც ის საუბრობდა, რომ დეკანოს ეს ნივთიერება ხატმწერისთვის ჭირდებოდა. მეუფე დიმიტრი ასევე პეტრე ცავას დამსახურებად მიიჩნევს შურიზიების მოტივის გამხარებას, ვინაიდან ჩხუნდიდის მიტროპოლიტი ხშირად საუბრობდა შორენა თეთრუაშვილის უძლეველობის შესახებ. რა ხდება სინოდში დაუპირისპირდა თუ არა ჩხუნდიდის მიტროპოლიტს ამჯერად პატრიარქის ძმისშვილი მეუფე, რომელიც აქამდე ჩუმად იყო და რომლის ქალიშვილის მეუღლეცა სოსო ოხანაშვილი, პატრიარქის დაცვის უკვე ყოფილი უფროსი. ციანიდის საქმის გამოძახილი და ახალი დაპირისპირება წმინდა სინოდში რას უპასუხებს მეუფე პეტრე ცავა პატრიარქის ძმისშვილის, როგორც გითხარით, მიტროპოლიტ დიმიტრის ამ განცხადებებს? მეუფე პეტრე, ჩხუნდიდელი მიტროპოლიტია რეაქციის პირველი სტუმარი, მე მას მივესალმები. ძალიან დიდი მადლობა მეუფე, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მეც განსაკუთრებული ინტერესით ველოდი დღევანდელ ეთერს, ვინაიდან თქვენი არცერთი კომენტარი მე არ მომისმენია მას შემდეგ, რაც საზოგადოებამ პირდაპირ ეთერის რეჟიმით იხილა მეუფე დიმიტრის განცხადებები, რომელმაც თქვენს წინააღმდეგ გააკეთა რამოდენიმე საკმაოდ მწვავე განცხადება და მინიშნება. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა გთხოვოთ კომენტარი სასამართლოს განაჩენის შესახებ 9 წელი დეკანოს გიორგი მამალაძეს. რა სიტყვით? მოგესალმებით. მოგესალმებით. ტელემაყურებლებს ნამდვილად იმდენად საბრალო და უსასური იყო მეუფეს პრესკონფერენცია, რომ პასუხს არ გავცემდი, რო არა დიდი პატივისცემა საზოგადოებრივი ინტერესის მიმართ, რომ მე თვლი თავს ვალდებულად, რომ საზოგადოება შეცდომაში ამ საქმესთან მიმართებაში, რომელიც მართლა საუკუნის მოვლენაა და სკანდალია, უნდა ფლობდეს სწორ ინფორმაციას და საქართველოს უახლოესმა ისტორიამ უნდა შეაფასოს ეგ საკითხი სწორად და გამჭვირვალედ და ხვთვის სათნოდ. აი ამიტომაც მივიღე ეს გადაწყვეტილება. რაც შეეხება დასმულ შეკითხვას, იგივეს ვადასტურებ, რომ გადაწყვეტილება იყო გაგრძელება პილატეს სასამართლოსი, უღმერთო სასამართლოსი, იყო გაგრძელება 80-იანი წლების უდანაშაულო მღვდლის დახვრეტისა, სადაც სასამართლო აბსოლუტურად იყო არ იყო დამოუკიდებელი და აბსოლუტურად იყო მონურ მდგომარეობაში, ესე იგი საბჭოთა ხელისუფლებისა, და შეასრულა ბრმად დაკვეთა. იგივეს ვიტყოდი და ასევე ვამბობ, რომ იყო ანტისახელმწიფოებრივი, იმიტომ რომ ესე იგი სახელმწიფოს ჩვენი ძლიერება, თავისუფლება უნდა გადიოდეს დამოუკიდებელ სასამართლოზე, და როდესაც სასამართლოს აი ესე ხელაღებით ესე უღირსად ექცევიან, რა თქმა უნდა, ეს არის ანტისახელმწიფოებრივი დამოკიდებულება და საქციელი ჩემის შეფასებით. მეუფე, მე მინდა დღეს თქვენ რამოდენიმე შეკითხვა კონკრეტულად დაგისვათ იმ პრესკონფერენციიდან გამომდინარე, რომელიც გამართა პატრიარქის ძმისშვილმა, ბათუმის და ლაზეთის მიტროპოლიტმა, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან მწვავე განცხადებები. არ ვიცი მე მომეჩვენა თუ ეს ასია და თქვენ დამიდასტურებთ, რომ თქვენ შორის გაიხსნა ღია ფრონტი. ყოველ შემთხვევაში მან ასეთი რამაც თქვა, რომ ჩვენ ადრეო ვიყავითო მეგობრები, მან პრესკონფერენციაზე თქვა, მე და პეტრე მეგობრები ვიყავით. ანუ ვიყავით და აღარ ხართ. საერთოდ როგორ ფიქრობთ, მეუფე დიმიტრიმ რა პოზიცია დააფიქსირა იმ დღეს საგანგებო პრესკონფერენციაზე? დავიწყოთ უფრო შორიდან, რომ როდესაც მეუფე დიმიტრის მიმართ იქნა ბრალდება, საიდანაც სათავეს იღებს ეს ციანიდის საქმე, წაყენებული, რომ დაწყებულია პატრიარქის წინააღმდეგ ბრძოლა და ძმისშვილობა არ არის იმუნიტეტი, რომ შემდეგ მისი სიძის ასევე მისამართით იქნა ბრალდებები გაჟღერებული, რომ სინოდის სხდომაზე მეუფე დიმიტრის მიუხედავად ჩემი კატეგორიული თხოვნისა და მოთხოვნისა, რომ ამ განცხადების ავტორს გაეკეთებინა განმარტება და ჩვენ გვემსჯელა თუ რა მოვლენასთან მქონდა საქმე, არის სურვა, ანუ დადუმდა. შემდეგ როდესაც პატრიარქი მიემგზავრება საოპერაციოდ გერმანიაში და მასთან მეუფე დიმიტრისთან ერთად, ეს მეუფე დიმიტრის შეთანხმებით და კურთხევით, ესე ვთქვათ, მიმავალ მღვდელს მის მარჯვენა ხელს ეპარქიაში,
რომლისთვისაც ღმერთისა და პატრიარქის შემდეგ მეუფე დიმიტრი იყო ყველაზე დიდი პიროვნება და ავტორიტეტი. აპატიმრებენ და იტაცებენ აეროპორტში და ზეწოლას ახდენენ მამაოსივე წერილითა და განცხადებით, არაერთ გზის დაადასტურა ეს მან, რომ მას უნდა ეღიარებია, რომ თითქოს ის მიდიოდა პატრიარქის მოსაკლავად, მოსაწამლად, ესე ვთქვათ, და თითქოს მისი თანამზრახველები იყვნენ სოსო ხანაშვილი, პატრიარქის დაცვის უფროსი მეუფე სიძე და მეუფე დიმიტრი შიულაშვილი. Ну, რაც იყო მამაოსთვის ძალიან დიდი შოკი, რა თქმა უნდა. Да ту საკუთარ თავს ვინმე მხდელი თუ მხდელთავარი წარმოიდგენს და შეძლებს რომ წარმოიდგინოს, კარგი იქნება, რომ გუყარდეს მოყვასი ჩვენები, თარცა თავი ჩვენი და ჩვენ წარმოვიდგინოთ განსაცდელში ყოფი ადამიანის და მით უმეტეს მხდლის, ესე იგი, ადგილას, აი ასეთი ბრალდებით. Შემდეგ რამდენიმე დღის შემდეგ უკვე ვინაიდან ხელისუფლებას არ იყო გამბედაობა, რომ ეს წალყენებული ბრალდება ვინაიდან მამაო ვერ გატეხეს ჩემი შეფასებით, დაეტოვებიათ და თითქოს მიდიოდა პატრიარქის მდივნის მოსაწამლად, ვინაიდან ამ ჩანაწერში, რომელიც აგენტ პროვოკატორის მიერ იყო ესე იგი შესრულებული, ესე ვთქვათ, და რომელსაც მამაო თავისი ამბიციურობით, გამოუცდელობით, ახალგაზრდობით, ესე იგი, წამოეგო ამ პროვოკაციას და ჩემთვის პირადად ძალიან მისაღებია ის სინანულის წერილი, რომელიც ციხიდან გამოგზავნა და სადაც თვითონ გმობს და განისთის ამ დამატკოლებელ, ესე იგი, საუბარს და საქციელს, ესე ვთქვათ. მეუფე დიმიტრი გერმანიიდანვე დობას უცხადებს გამოძიებას. მამაო, მე ვინაიდან მეუფე აქ არ არის და რო ყოფილიყო ნამდვილად მეუფე ზიადრე არაფერ შევიდოდი, რაც არ უნდა თხოვნა ყოფილიყო. მე მითხლის რომ მოვინახულო გაჭირებული აი ამ მდგომარეობაში მყოფი სასულიერო პირი წარმოიდგინეთ. რა თქმა უნდა, მე თავხდები და მესამე დღეს რაც შეტყობინება და თხოვნა გადმომცა მის ძმამ, შევდივარ საპყრობილეში. მამაო, მიყვება რაც იყო ფაქტი, მაგრამ მიყვება იმასაც თუ რა ზეწოლის ქვეშ იმყოფება, თუ როგორ შეუშინეს მას ადვოკატი, თუ როგორი დარღვევები იყო მისი დაპატიმრები და ჩხრეკა, თუ როგორი აბსურდია ეს ციანიდი და თუ ეს ციანიდი საიდან როგორ რომ ქალბატონმა თხოვა ჯერ გველიშხამი და შემდეგ ციანიდი ახლობელი ოქრომჭედელისათვის აქ გაუგებარი არაფერია და ეს ჩემზე ადრე წინა დღეს შესულ ასევე მღდელთავარს იგივე უთხრა მამაო, ანუ ჩემთვის ეს პირველად არ მოუყოლია, ესე ვთქვათ, მე მეორე პიროვნება ვიყავი, მეორე მღდელთავარი ვიყავი, როდესაც შევიდა, რომელსაც ეს მითხრა. მამაო ასევე ითხობს, რომ ადვოკატი, რომელიც შეშინებულია და მე ასევე მისი ადვოკატის განცხადებით ამბობს, რომ მამაოს ესე იგი სისტემა დაუპირისპირდა და შეუძლებელია ამ საქმეში ყოფნა და შეშინებული არიდებს თავს მამაოს დაცვას. გაუთქმელობის ხელწერილები აქვს დაწერილი და შეშინებულია, რომ თუ გაუთქმელობას დაარღვევს დაიჭერენ და მე მას მეუბნები, რომ ჯობია დაგიჭირონ გაუთქმელობისათვის, ვიდრე ესე იგი ესეთი ბრალდებით დარჩე. რა თქმა უნდა, მას არა აქვს ტელევიზორი და წვდომა საინფორმაციო საშუალებებთან. ძალიან საბრალო ნუ გულის ტკივილით, როცა მე მივედი უკვე კარდიოლოგი იყო გამოძახებული და ერთადერთი რაც შევძელი მისთვის ხელი გამემართა, რომ ესე იგი გამეწია რეკომენდაცია, ვინც მომაგონდა სწორედ აქედან გამომდინარე ბევრი შეკითხვა გაჩნდა და ეს მეუფე დიმიტრის მხრიდან ნაპატით დავასრულე დავასრულებინებთ მე უფე უბრალოდ ხაზს გავუსვამ, ანუ ეს იყო ერთ-ერთი მთავარი კითხვა, სწორედ რაც გაჩნდა ამ საქმეში, რატომ დაუქირავა ჭყონდიდის, რატომ გაუწია რეკომენდაცია ჭყონდიდელმა მიტროპოლიტმა მაინც და მაინც იმ ადვოკატს, რომელიც აღმოჩნდა შემდეგ მიხეილ რამიშვილი, დიახ. ანუ ეჭმიტანილი ხართ რაღაცაში. მიხეილ რამიშვილი, რომელიც გამოირჩეოდა, დიახ, მიხეილ რამიშვილი, არ მე ეჭვიტანილი ვარ, ესე იგი ქრისტიანობაში, ეს არის ქრისტიანული საქციელი გაჭირებულის, აი მართლმადიდებელ სამყაროში არსებობს ხატები, სადაც გისოსებს მიღმა პატიმრის ადგილას უფალი იესო ქრისტეა, გამოსახულენი ხატი უფლისა იესო ქრისტესი და ნებისმიერი პატიმარი, რაც არ უნდა მდგომარეობაში იყოს, ის ჩვენთვის არის ხატი ქრისტესი, ნებისმიერი გაჭირვებული, ნებისმიერი მშიერი, ნებისმიერი მწყურვალი, ნებისმიერი შიშველი, ნებისმიერი გლახაკი ქრისტიანისათვის,
და ნებისმიერი პატიმარი, მათ შორის, ესე იგი, არის ჩვენთვის ხატი უფლისა იესო ქრისტესი და ეს ჩემი ქრისტიანული მოვალეობა იყო. შეკითხვებიც კი არსებობს, მახსოვს, პროკურორმაც კი დაამისვა, იმიტომ რომ ეს შეთანხმებული იყო ეთყობა საპატრიარქოსთან და სასულიერო პირსაც კი დაასმევინეს ეთერში შეკითხვა, რომ თითქოს მე სხვა რომელიმე სასულიერო პირისთვის თუ დამიქირავებია ოდესმე პატიმარი, ვერ გავიხსენეს შემთხვევა, რომ რომელიმე სასულიერო პირს ან არასასულიერო პირს ჩემთვის დახმარება ციხიდან შემოეთვალა და მე მაქსიმუმ არ დავხარჯულიყავი და ხელი არ მაგრამ სასულიერო პირი ნამდვილად ვერ გავიხსენე. გავიხსენე ერთი, როდესაც რეს ეგრეთ წოდებულ რეს ბანდიცაზე, სადაც ბატონ სულხან მოლაშულთან ესე იგი შევდიოდი, ძალიან ხშირად იყო ერთი დიაკონი თაღლითობისთვის ნასამართლები და რაც შემეძლო ვანუგეშებდი მას და სინანულისაკენ მოუწოდებდი, მაგრამ დღემდე დარჩა ესე ვთქვათ თაღლითად. მეორე იყო ბასილ კალავიშვილი, სადაც ასევე მაქსიმალურად მოვინდომე და პატრიარქთან შამდგომლობაც კი დავაპირე, რომ მას თუ სინანული ექნებოდა, რომ ის დედაეკლესიის წიაღში ესეთი დაბრუნებული იყო და ბოლომდე ეს რაღაც არ მოხერხდა და არ იყო ნებახტისა, როგორც ჩანს, შეუძლებელია რომელიმე სასულიერო პირს შემოეთვალა. აი მე იმასაც კი მსაყვედურობდნენ მღვდელთავრები, როდესაც დაბრუნდნენ გერმანიიდან, რომ აი თითქოს მეუფე დიმიტრის მღვდელი რო იყო, აი ამიტომ ვიცავ მას და ამიტომ ვაღიარებ ხმამაღლა მის უდანაშაულს, რაც ჩემთვის პირადად იყო შეურაცხყოფილი. ანუ მეუფე დიმიტრის მღვდელი იყო, რას ნიშნავს მეუფე? ერთი წუთი თუ შეგიძლიათ მომიყევით რა ურთიერთობა ჰქონდათ მეუფე დიმიტრის და დეკანოს მამალაძეს? თქვენ რა სიტყვით, თორე მე თქვენთან მაქვს მისივე პრესკონფერენციიდან გამომდინარე რამოდენიმე კითხვა. მაგალითად, როგორ ეუბნებოდით თქვენ, რომ დეკანოზი არ იყო საზოგადოებისთვის მისაღები პიროვნება და ასე შემდეგ, ამაზე მოგვიანებით კითხავ. მეუფე დიმიტრის და დეკანოს მამალაძეს რა ურთიერთობა ჰქონდათ? რას მოგვიყვებით ეხლა თქვენ და რისი თქმა უნდა და იმ დღეს ბათუმის მიტროპოლიტს ამ პრესკონფერენციით? ანგა ეხლა მე მეუფეს ნამდვილად ვერ ავყვები ჭორაობაში, მაგრამ მეუფე დიმიტრის უახლოესი პიროვნება იყო мама გიორგი მამალაძე. ის იყო მისი, ესე ვთქვათ, როცა დელეგაცია ჩაბოდიოდა როგორც პროტოკოლის ესე ხელმძღვანელი, ვიზიტების დროს მისი ასევე მარჯვენა ხელი და წარმომადგენელი მთავარი ოფიციალური პირი თანამდებობებზე, ასევე ის პარალელურად თბილისის, ცხედა თბილისის ეპარქიის თანამდებობებთან ერთად იკავებდა, იყო ხელმძღვანელობდა ბობოყვაჩი პატრიარქის საზაფხულო რეზიდენციას, სანამ ბობოყვაც გადმოსცემდნენ ბათუმის პატრიარქის საზაფხულო რეზიდენციას. ანუ ეს ადამიანი იყო გეუნებით ყველაზე ახლოს მყოფი პირი ჩემი შეხედულებით, ჩემი შეფასებით, რაც მე, ესე იგი, რასაც მე ვიცნობდი, ვიცნობდი მეუფე დიმიტრისგან და ვიცნობდი როგორც ყველაზე დაახლოებულ ესე ადამიანს თავშოთ. და როდესაც იყო საუბარი და ეჭვი გამოთქული, რომ რადგან მეუფეს მე დავიცავი როგორც მღვდელი, პირველ რიგში განსაცდელში ყოფი, მას გაუწოდე დახმარების ხელი და მის თხოვნას, ესე ვთქვათ, მეორე მე დავიცავი უდანაშაულო მღვდელი, მით უმეტეს როდესაც გავიგე, ჩემთვის არ იყო უცხო, როგორც სანამ მამაოს ნახავდი, რომ გავიგე შესაძლო მოწამლა პატრიარქისა, რა თქმა უნდა უცებეს და უკავშირე წლების განმავლობაში საპატრიარქოში არსებულ ინტრიგებსა და შანტას, ამ ქალის მიერ არაერთ გზის, ესე იგი, სცენარს დადგმულს დაუშვათ და ეს არ იყო ჩემთვის გასაკვირი და ამიტომაც საპატრიარქოში ჩართვა უნდა არ მომითმინა, რომ არ გამეკეთებია და რა თქმა უნდა გაუწიე ადვოკატს რეკომენდაცია, რომელიც ჩემთვის იყო გაუტეხელი, სიმბოლო სიმამაცისა და ესეთი უშიშრობისა ხელისუფლების ზეწოლის მიმართ, როგორც გვირგვლიანის ადვოკატი მანეს დაადასტურა და ფიქრობდა დღემდე ამტკიცებს ამას და ამაში ფიქრობდა არ შემსტარა. მაგრამ მე იმის თქმა მინდა, რომ ჩემთვის აი პირველი იყო ყველაზე დიდი ესე ვთქვათ მოულოდნელობა, მაგრამ ამით ფაქტიურად ლუსტრაცია ამ განსასწელმა, რომელიც ღმერთმა დაუშვა საქართველოს ეკლესიაზე, რა თქმა უნდა დაიწყო ლუსტრაცია, რომელიც 90-იანი წლებიდან არ შემდგარა და როდესაც ჩამობზანდა მეუფე და მან არ მოინახულა мамаო, მე დღემდე პასუხი არ მაქვს. მე ველოდებოდი, რომ ის ნახავდა ასევე ადვოკატებს, ესე იგი, თუ დაუქირავებდა თუ გაუწევდა რეკომენდაციას, ან როგორც მინიმუმ წარმომადგენელს მას, ესე იგი, ერთ სასულიერო პირს მაინც მასთან სისტემატური ურთიერთობისათვის,
და იქონიებდა და დაუდგებოდა ბოლომდე მას და მის ოჯახს. ანუ მე დაბრუნდა ხა არ დამკვირებია გვარად ეჭმიტანილი ხუდი სიტყვა. მოდით მე დავაკონკრეტებ რას გულისხმობ. ის საუბრობდა მეუფე პეტრე თუ შეიძლება კითხვას დაგისვამთ იმაზე რომ აი მიდიოდაო ზეწოლა სასამართლოს ჩვენებასაც იხსენებდა. ანუ იმის გამო ხომ არ შეიკავა თქო მეუფე დიმიტრი თავი დეკანოზის ნახვისგან რომ თავად მეუფე ხომ არ იყო გამოძიების მხრიდან რაღაცაში ეჭმიტანილი იმიტომ რომ აი ამ ადამიანზე თუ მიდიოდა ზეწოლა და ესახელებინა ოხანაშვილთან ერთად მისი სიმამრი ბათუმის მიტროპოლიტი ეს ხო არ გახდა ამის მიზეზი რა სიტყვით თქვენ ინგა გასაგებია ძალიან ისეთი სამწუხაროდ ვერ გავცემ ამას დიპლომატიური პასუხს და არც მჩვევია უნდა გავცე სახარებისეული წმინდა წერილისა და ასეთ სანქციოს ქვია ესე იგი სასწრაფო დადგენებული მდელთავარი ანუ არამწემსი კეთილი რომელიც შეშინდება და მგლის ანუ განსასწრების დროს გარბის რისი უნდა შეშინებოდა მართალია დიმიტრიზე რისი უნდა შეშინებოდა და მეუფე დიმიტრიზე ვამბობ რა თქმა უნდა სახარება ამბობს ამას მე კი არ ვამბობ ვერ წარმომიდგენია შიშით მეც დამა შანტაჟის რო თუ არ გავჩერდებოდი ყველაფერს მე დამაბრალებდნენ და სადღაა მაშინ ქრისტიანობა სად არის სულის ცხონება აი მე მახსოვს ძალიან საინტერესო შემთხვევა როდესაც თვითონა აქ მონაყოლი როდესაც ვარდების რევოლუცია მოხდა და შემდეგი იერიში ესე ვთქვათ აჭარის განთავისუფლებაზე ესე დავარქვევდი, იმიტომ რომ ნამდვილად შეურაცხყოფელი იყო რაღაც საზღვრის გადალახვა აჭარაში და სანამ ეს მოხდებოდა და უცმეს ძალიან განიცდიდა რომ სისხლი არ დაღვრილიყო და წმინდა სინოდის კი შეიკრიბა და როგორც თვითონ ყובה პატრიარქმა დააბარა თავრობის ხელმძღვანელთან რომ იქნებ გადამდგარიყო და ახალგაზრდებისთვის დაეთმო ესე იგი ასპარეზი ნუ რაც რა თქმა უნდა ძალიან გონიერული ძვლი დააბარა პატრიარქმა დიახ და მან ესე იგი გასცა პასუხი რომ ეს რო გავაკეთო მომკლავენო ანუ გარემოცვის წყობაში იყო ადამიანის აღიარა გულწრფელად და მეუფე დიმიტრი მოპასუხა რომ თუ მოკლავენო საქართველოს ისტორიაო დიმიტრი თავდადებულისა და წმინდა მეფეების გვერდში შეგრაცხავსო ანუ წმინდანი იქნები თუ ამას შეეწირები საქართველოს განთავისუფლებას ესე ვთქვა და გაერთიანებასო და თვითონ ამბობს როგორ წამოხდა გამრისხებული ანუ დაამტკიცა მისი ურწმუნოება და უპასუხა რომ ეს თქვენ გწამთო მე არ ამწამსო რა ვიფიქრე რომ მეუფე დიმიტრისაც უკვე განუქარდა ეს ესე გირწმენა აი არ მისმის აი აქ იყო პრობლემა რომ კომპრომისზე თავიდანვე გერმანიაში როცა ხელისუფლებამ სანამ მამაო საერთოდ ბრას წაუყენებდნენ და მე მგონი ჩხრეკაც არისო ჩატარებული რომ უკვე წარმომადგენელი გააგზავნეს ჩავიდა და დაელაპარაკა ანუ დაითანხმა ფაქტიურად გამოდის რომ ეს სცენარი რომ ხელისუფლება უკან არ დაიხევდა და ამ სცენარზე დათანხმებულიყო და ხმა არ მოიღოთ ანუ ეს არის კომპრომისზე წასვლა და ქრისტიანობა არ არის კომპრომისი ანუ ხელისუფლების თამაში შევიდა ბათუმის მიტროპოლიტი დიახ და აი გავიხსენებდი დიახ და გავიხსენებდი ჩემი ეჭვია რა თქმა უნდა და ძალიან ლოგიკური და არა მარტო ჩემი ბუნებრივი ანუ სხვა პასუხი არა აქვს არანაირი დღემდე და სასამართლოს ხდომამდე მეუფეს ესე იგი და ამ საერთოდ ეპარქიის თუნდაც ვერ წარმომიდგენია არანაირი გამართლება არა აქვს ქრისტიანული თვალსაზრისით თუ ვინმე გაამართლებს მე ბოდის მოვიხდი აუცილებლად მეუფე მახსოვს წმინდა мама ძალიან საინტერესო ფაქტს მოყვები ილარიონ ქართველი რომელიც იყო თურქეთში ესე იგი ფაშასთან და დიდ მარხვაში რომელიც მკაცრია და ესეთი თევზით არ არის ხსნილი რომ მას ზეწოლა სახდნენ შესთავაზეს რომ თევზით გაეტეხა მარხვა და თევზი ეჭამა და იცით რა უპასუხა რომ დღესო თევზის თუ შევჭამო იმიტომ რომ თევზის ჭამა ნამდვილად არ არის მარხვის გატეხვა და დანაშაული მძიმე მარხვის გატეხვა მაგრამ რა უთხრა რომ დღეს თუ თევზს შევჭამო ხოლო ხორცის ჭამას მომთხოვო და ზეგ მე რომ ქრისტიანობის უარყოფასო აი ეს არის ქრისტიანობა და ეს არის ქრისტიანული დამოკიდებულება და არანაირი გამართლება არ აქვს მის აქციოს თუ რატო არ შევიდა ის რატო არ მოინახულა და რატო დახმარების ხელი არ გაუწოდა მით უმეტეს мама როდესაც ამბობს რომ მას როგორ ზეწოლა სახდნენ და ნდობის გამოცხადება იმ ხელისუფლებაზე ფაქტიურად რომელიც ავალებდა мамаოს დაეუბნებოდა мамаოს წერილის თანახმად რომ სოსო ხანაშვილი და მეუფე დიმიტრი უნდა დაასახელო თანა მონაწილეობა და თანამზრახველებად და мама ვიფიცება ამ წერილში რომ არანაირი ეს ალბათ სახსენებელი ციანიდი არ მქონია არასოდეს და არც არსად არ მიმქონდა და ამ ყველაფრის შემდეგ დუმილი
Ну, რა თქმა უნდა, ჩემთვის გაუგებარია და რა თქმა უნდა, ლოგიკური გაგრძელება და ეჭვს იწვევს, იმიტომ რომ იმდენად რაღაც კონტექსტიდან ამოვარდილი აი გამახსენდა ყვითელ პრესაში, რომ ჩემ წინააღმდეგ იწერებოდა და დღესაც ესეთი არმაკლია, ეს გვირგვინი, ესე ვთქვათ, მარგალიტები, როდესაც რაღაც ცილისწამებლური სტატიები თუ რაღაც გამოგონილი აბსურდები იწერებოდა და ძალიან ხშირად ადამიანები, რომელსაც რაღაც კაპეკები მე როგორც ირკვევა, რაღაც აი კაპეკები ჰქონდათ აღებული ამ სტატიებში, რომ აი კონტექსტიდან ამოვარდნენ, სხვა თემაზე საუბრობდნენ და უცებ ჭყონდიდელ მიტროპოლიტს ახსენებდნენ. ხდებით, ხო, დაახლოებით ეს გამახსენდა, როცა რამდენჯერმე ჩემ, ესე იგი, სახეს ახსენებს მეუფე და რაღაც ესე დავარქვევდი, იცით, აი ფარისევნებასთან ერთად შევაფასებდი ამ კონფერენციას, რომ ეს იყო უპრინციპო ნახევარი სიმართლით წარმოებული, რაც ბოროტებაა, რა თქმა უნდა, სიცრუით და ესე იგი არანაირად არ იყო უზაკველი, ანუ მზაკრობის რაღაც სფეროების აქცენტებია გაკეთებული ჩემთან მიმართებაში, რაც რა თქმა უნდა ღმერთმა შეუნდოს და გონს მოეგოს ნებისმიერი ამ ცოდვის სიცრუის ესე იგი მიმდევარი და შემთხო უფალს, რომ მეუფე აუცილებლად ესე იგი მოწოდების სიმაღლეზე ფარისევლობა უპრინციპობა სიცრუეს აპრობის აქცენტები ასე აფასებს მეუფე პეტრე მეუფე დიმიტრის პრესკონფერენციას. მეუფე, თუ შეიძლება მომეწი საშუალება სამი კითხვა უნდა გამიცვათ მისი პრესკონფერენციიდან გამომდინარე. ეს კითხვა ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია. პრესკონფერენციას ეხება ძალიან მნიშვნელოვანს, ანუ რა დავინახე, იცით, აი ფილოსოფიაში არის ესეთი დაუშვა ძალიან საინტერესო სწავლება, ვის აწყობს ეს ყველაფერი, აი ვის აწყობს გარდა იმისა, რომ დაუშვათ რაღაცა ხელისუფლებას, ასევე ძალიან აწყობს, ვის აწყობს კიდე, რა თქმა უნდა, ყველაზე მეტად აწყობს ადამიანს, ვინც არის ყველა ამ სცენარის უკანდგომი და შემოქმედი, ამ ინტრიგების დედოფალი. რა თქმა უნდა, მე ეჭვმაქ, რომ თავიდანვე მეუფე იაკობის დაპირისპირება, ესე ვთქვათ, ღიად მეუფე დიმიტრისთან ასევე ამ ქალის ინსცენირებულია. ასევე დღესაც რაც ხდება, რომ მეუფე დიმიტრი უკვე მე მიპირისპირდება და ამ ყველაფრის შემდეგ ესეთ განცხადებებს აკეთებს, ეს მისი ხელწერაა და ეს არის აქცენტის გადატანა, რომ მღვდელთავრები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ იმის ნაცვლად, რომ გავერთიანდეთ და საერთო მტერს, საერთო ეკლესიაში არსებულ ესე იგი ხორცმეც ერთად შევებრძოლოთ, რომ დღემდე ამ ყველაფრის შემდეგ რო ეს ქალი ესე იგი ისევ ჩუმად ჩრდილში, უფრო მეტად ჩრდილში, მაგრამ ისევ განაგებს და მეუფეს ეს აქციელი, ასევე ჩემი ღმაეჭვით არის ხელწერა ამ ქალბატონისა და მეუფეს ურჩევდი, რომ პატრიარქისა და ნაეღო მას დიდსულოვნების და სულიერების მაგალითი ჯობდა, ვიდრე ამ ქალისაგან ესე იგი ინტრიგები ისწავლა და მისი ესე იგი შესრულება დაიწყო ფაქტიურად ამ განძების შემდეგ, მაშინ როდესაც არაფერი არ თქულა. ერთი კითხვა მეუფე, სანამ აყვანდეთ სადე უკაცრავად, პატარა თუ არ ცდები, ტექნიკური ხარვეზი კი არ არის, ანუ სატელეფონო ზარს განახორციელებს ეხა ჩვენი საპროდიუსერო ჯგუფი თქვენთან, თქვენ იმედია გისმენთ, ვიდრე ამ შეკითხვებზე მიპასუხებ. პრესკონფერენციიდან გამომდინარე, როდესაც თქვენ ეჭმიტანილი ხართ, მეთქი წეღა, როდესაც მე ვთქვი ეჭმიტანილი ხართ, როგორც ჩანს მეუფე დიმიტრის თვალშიც, და მე მინდა სამ კითხვა დავყო ის თემა, რომელიც წამოიწია მის პრესკონფერენციაზე. აი ახსენეთ ქალბატონი, ანუ შორენა თეთრუაშვილი. მეუფე დიმიტრი ფიქრობს, რომ თქვენ დაასხით პროკურატურის წისქვილზე წყალი, როდესაც არაერთ გამოსვლაში შორენას უძლეველობაზე საუბრობ. მოავახდნენ მისი სიტყვების ციტირებას. მეუფე დიმიტრიმ თქვა, მოტივაცია, რომ ეს შურიზიებით მოხდა, მყარი ვერ არის. მანამდე ვისმენდით, რომ ეს იყო ანგარების მიზნით. მინდა გითხრათ, რომ ეს მოტივაცია გამოძიებას გაუმხარ რა მეუფე პეტრემ, როდესაც ის წასდგა სასამართლოს წინაშე და ამტკიცებდა, რომ შორენა არის მძლეთამძლე. ჩემთვის ძალიან უცნაური იყო, რაც პირდაპირ მნიშვნელობით შეიძლება ვთქვა, რომ ამ ქმედებით შეგნებულად თუ შეუგნებლად მეუფე პეტრემ პირდაპირ პროკურატურის წისქვილზე დაასხა წყალი და აქვე მეუფე პეტრეს ძალიან საინტერესო როლი აქვს ამ ყველაფერშიო ბრძანა მეუფე დიმიტრიმ, რადგან მისი დამსახურება წყალი ლებში არის უამრავი წინააღმდეგობა ამ საქმეში. მეუფე პეტრი ამბობდა, რომ ციანიდი დეკანოს ხან ხატისთვის ჭირდებოდა, ხან რისთვის, ხან რისთვის. აი მე მინდა ეხა მოვისმინო ამ ბრალდებებზე თქვენი კომენტარი, ანუ თქვენ ეჭმიტანილი ხართ იმაში, რომ პროკურატურას გაუმხარეთ მათი ვერსია. დიახ.
Inga, ახლა გეტყვი. Რაც შეეხება ძლეთამძლეობას, ფაქტი სახეზეა, რომ ამ ქალის სასარგებლოდ მუშაობს მთელი სახელმწიფო მანქანაა და მათ შორის დიდი ნაწილი ესეთი საპატრიარქოსი. Რაც შეეხება ბრალდებას, ძალიან მარტივად არის საქმე, ესე იგი. Მე ჯერციანიდის საქმემდე, როდესაც იყო დაპირისპირება მეუფეს სიძესთან, იგივე მეუფესთან და სხვა იქ ფინანსური დარღვევები და სხვა ერთი სკანდალური საკითხები წამოიწია დეკემბრის თვეში სინოდის ხდომის წინ და მე თავს მივეცი უფლება და ჩავთვალე რომ უკვე ამის დრო იყო რომ ამის დაგვიანებაც უკვე ძალიან დააზიანებდა ეკლესიას და ვთქვი რომ პრობლემები ეკლესიაში ბევრია მაგრამ მთავარი პრობლემა არის არაფორმალური ესეთი ჩრდილოვანი მართლობა, ანუ გადაჭარბებული ძალაუფლება ამ ქალბატონის ხელში. და შემდგომში, როდესაც პროკურატურამ ბრალი წაუყენა მამაოს, თითქოს ამ ქალის მოსაწამლად მიდიოდა, ესეთი აბსურდული, უგუნური ბრალდება და ამას აკეთებდა, ანუ დაუმძიმა უბრალოდ ბრალი ეს იყო შანტაჟი და შენს ეთერშიც მახსოვს ვიყავი ჩართული, რომ მაქსიმუმი, ანუ მუდმივი პატიმრობა მოითხოვეს 16-დან 20-მდე მაქსიმუმი და მაშინ ვთქვი, რომ დახვრეტა რო ყოფილიყო ალბათ ამასაც. ანუ ეს იყო ფსიქოლოგიური შანტაჟი, ვინაიდან და მამაოც წერს ამას წერილში და ეს წერილი მეუფესთვისაც აქვს გამოგზავნილი და შეიძლება საჭიროების შემთხვევაში მისი პირველი ნაწილის გასაჯაროებაც კი. ორი წერილი აქვს გამოგზავნილი. მამაო ამბობს, რომ ამ ქალის პირადი ადიახ და მაგ წერილში სწორედ ეს არის, რომ ამ ქალის პატიმრად თვლის თავის თავს მამაო და ამას ასკვნის. მაგრამ საქმე რაშია, რომ ვინაიდან იყო წაყენებული აბსურდული ბრალდება, რომ ამას აკეთებდა მამაო ანგარების მიზნით, ანუ რას ნიშნავს ძალიან მოკლედ, ჩემი როგორც არავარი იურისტი, ისე გაგებით, რომ თითქოს მამაო წავიდოდა გერმანიაში და გერმანიაში იმიტომ წამლაბდა ამ ქალს, რომ ადვილად მიიმალებოდა საქართველოს მართსაჯულებას. ხო, როგორი აბსურდია. და მერე მამაო მიიღებდა ანგარებას, ანუ დარჩებოდა გერმანიაში ან ევროპაში მიმალული მკვლელი მღვდელი. და ანგარებას რა ეპისკოპოსად ვაკურთხებდით, ჯილდოს ჩაუტანდით. Ну ეს იყო აბსურდული, მაგრამ ეს იყო ერთჯერადად გამოყენებული მამაოს შანტაჟისათვის, რა იმას მუდმივი პატიმრობა ემუქრება და რა თქმა უნდა მათ მოუწიათ უკან დახევა. მაგრამ ვინაიდან პროკურორებს ესე იგი გაქარწყლება, მაპატიეთ ადვოკატებს უნდათ გაქარწყლება აი ამ ბრალდებისა, პროკურორების მიერ წაყენებული აბსურდული ბრალდებისა, ისინი ცდილობდნენ რომ აეხსნათ და დაემტკიცებიათ რომ შორენათი თურაშული არანაირ პერსონას არ წარმოადგენდა თითქოს საპატრიარქოში, რომელსაც შეეძლო დაუშვათ მამაოს წინსვლა კარიერული შეეფერხებინა. ხვდებით ხო? ანუ მე როგორც სასამართლოზე ყოფნისას ჩემი ესეთი დაკვირვებით გამოვიტანე დასკვნა. და ამიტომაც ცდილობდნენ რომ მოწმეებს ეთქვათ რომ ეს ქალბატონი არ წარმოადგენს რამე სერიოზულ პერსონას. მაგრამ ნამდვილად მე ჩემს არათუ სიტყვებს, არათუ ჩემ ღმარწმენას, ჩემს ფაქტებს დაუშვა წლების განმავლობაში და ჩემს გულის ტკივილს იმის გამო რომ მამაოს გამართლებაში ეს შეუწყობდა ხელს, აქ არ არის. აქ თავარია რომ ღვთის წინაშე როგორც ვამბობ რომ სიმართლისათვის ჯობია დავისაჯოთ ვიდრე ტყვილით გავმართლდეთ. ანუ ტყვილით მამაოს გამართლების გზას ნამდვილად ვერ ავირჩევდი. თუმცა შევატყვე რომ მათი სურვილი ეს იყო, მაგრამ მე ვთქვი რომ ამ ქალბატონს რა თქმა უნდა მამაოს ის არის სერიოზული პერსონა და გავლენები როგორ არა აქვს, მაგრამ მისი თქმა გინდათ მეთქი რომ მამაო იმის გამო რომ ამ ქალბატონს შეეძლო მისი დაუშვათ ხელი შეშლა დაწინაურებაში რა ავიდოდა და ციანიდით მოკლას დაუპირებდა. არათუ სასულიერო საერო ცხოვრებაში წარმოუდგენელია რომ ადამიანი შენს ესე იგი წინააღმდეგობას გიქნიდეს კარიერულს და ამის გამო მისი მოკვლა გადაწყვიტოს. ნორმალურია ჯასახმა ადამიანმა არათუ მღვდელმა. ეს აბსურდი იყო. მე ვთქვი რომ მას შეეძლო ხელი შეეშალა ინტრიგებითაც კი ცილი დაეწამებია. არაერთი საკუთარ თავზე მა გამოსთილი თუ როგორ შეუდგა პატრიარქი და არწმუნოს და უშადან ეცადოს ყოველ შემთხვევაში რომ მისი უერთგულესი ადამიანი მას ან ორგულობს ან რაღაცა დაუშვათ არა სასურველი პიროვნება მისთვის და ასე შემდეგ. ანუ ცილის წამებული კომპანია ესეთი წეთებით იხრიტება ხო და თვითონ ძალიან ხშირად ძალიან კარგად სარგებლობს ამ მეთოდით. ანუ მე ვთქვი რომ რა თქმა უნდა ეს ესეა, მაგრამ ამის გამო მამაო არავის მოსაკლავად არ მიდიოდა და უგუნურობა ამის ფიქრი. თუმცა დაცვის მხარეს აწყობდა რომ მოწმეებს ეთქვათ თითქოს ესე იგი ეს ქალი არ წარმოადგენს რაღაც პერსონას და ამიტომ შეუძლებელია და უშოთ ამ ბრალდების წაყენება რომ ანგარების გამო კლავდა თურმე მას. მე ვიტყვი ჩემს პასუხს პროკურატურის წისქვილზე წყალი დაასხა უპრინციპობა, წყალი დაასხა სრული ნდობის გამოცხადება პროკურატურის მიმართ
წყალი დაასხმა, დაასხა იმ ფაქტმა, რომ ჩვენ ვერ მოახერხეთ ერთი პირი ქონება და მამაო დაგვეცვა, წყალი დაასხა იმის გამო სიჩუმემ, რომ მამამ როცა შემოთვალა, ჯერ სინოდის წინაც კი მღვდელმთავრებს ეუბნებოდი, რომ მას და წერილში წერია, რომ მას შეკითხვებს უსვამენ არა ციანიძე უკვე, არამედ საპატრიარქოში არსებულ პრობლემებზე, იქ რაღაც მთავარ პრობლემაზე, ზნეობრივ საკითხებზე, ფინანსურ დარღვევებზე. ანუ ხელისუფლება ცდილობდა, რომ გამოეჩხრიკა ჩემი ეჭვით უფრო მეტი გავლენისათვის, ეკლესიაზე მეტი გავლენისათვის, რაღაც ესეთი სიმყრალე. ანუ წავიდა ბრძოლა ეკლესიაზე გავლენების მოსაპოვებლად. გასაგებია. მაგრამ მე უკვე რა თქმა უნდა და ამის თქმა უბრალოდ ხერხულია. გასაგებია. პრეს კონფერენციაზე მან თქვა ასეთი რამ კიდევ. მე და პეტრე ვიყავით მეგობრებიო და იხსენებს ასეთ ფაქტს 5-6 წლის წინ, ჯერ კიდევ მაშინ როცა мама გიორგი დეკანოზი არის საუბარი, მსახურობდა უკრაინაში, მე უფე პეტრე შეხვდა უკრაინაში დონეცკის ქართული დიასპორის წარმომადგენლებს და კატეგორიულად გააფრთხილა თავი შეეკავებინათ დეკანოს გიორგი მამალაძესთან ურთიერთობისგან. მე და მეუფე პეტრე მეგობრობდი და ჩემთვის არც იყო ეს გასაკვირიო, ამბობს ბათუმის მიტროპოლიტი, რომ ის ჩამოვიდა უკრაინიდან და ჩემთვის აღმოჩნდაო ესო გასაკვირიო, მეგობრები, რადგან ვიყავითო, რომ ის ჩამოვიდა უკრაინიდან და არაფერი მითხრა ამის შესახებ. თუ უკრაინის დიასპორა გააფრთხილა, მეუფე პეტრეს ჩემთვისაც ხომ შეეძლო ეთქვა რაიმე, თუ მაშინ იყო мама გიორგი საზოგადოებისთვის საშიში, როგორც ამას მეუფე პეტრე ამბობდა, დღეს რატომ შეიქმნა გმირიო? ანუ სთხოვდით თუ არა მართლაც დონეცკის მოსახლეობას, რომ თავის შორს დაეჭირათ გიორგი მამალაძისგან და მართლა ხედავდით 5-6 წლის წინ საშიშროებას ამ ადამიანში? ინგა, ამას დავარქვევდი ამ ყველაფერს, ესე იგი ჭორაობას და ძალიან წუხვარ, ესეთი შეუფერებელი საქციელი ამ თავისათვის. მაგრამ ვიტყვი, რომ 6 წლის წინ თუ ყოველ შემთხვევაში мамаო როდესაც დონეცკში მსახურობდა, მე мамаო საერთოდ არ ვიცნობდი. არ ვიცნობდი ამ ხმის შესახებ. ჩემთან არა თუ დონეცკში ნამყოფიც არა ვარ, ეს ქალაქი არც ვიცი, არასდროს არ ვარ ნამყოფი. კიევში იყო მოძღვარი, კიევისში საქართველოს სამრევლოს მოძღვარი, мама კახაბერი, პიროვნებასთან ერთად, რომელიც სავარაუდოდ შეიძლება იყოს ეს ხსენებული პიროვნება. სათვისტომოს ხელმძღვანელთან ეს სტატუსის მქონე, რომლებიც საუბრობდნენ რაღაც არსებულ განსაცდელზე, რომელიც ამ სამრევლოს შეხვდა мама გიორგის იქ მსახურობის დროს, და ადამიანი, რომელიც ამბობდა, რომ მეუფე დიმიტრი არც მიკარებს, რომ რა სიმართლე აუხსნა ამის გამო. ადამიანი, რომელიც ეკლესიას აშენებს ქობლეთში, როგორც ვიცი, და უბრალოდ შეუძლებელია მსგავსი, ეს არის ნახევარი სიმართლე, რაც ძალიან დიდი, ესე ვთქვათ, დანაშაული, არც მეტი, არც ნაკლები. შეუძლებელია მსგავსი ყოფილიყო. ან მე თქვა, რომ მასთან ურთიერთობა, რას ნიშნავს მასთან ურთიერთობა? ჩამოვიდოდი და რა თქმა უნდა ვეტყოდი. მე ვიცოდი, რომ мамаოს იქ შეხვდა განსასწრელი, ნუ მეუფემ აპატია თუ რაღაცა მცირედი იქ ეპიდემია იყო დაუშვათ და ამით დამთავრდა, შემდეგ დაჯილდობდა, ორი ჯვრის მატარებელია, მიტროსანია, თანამდებობებზე ადამიანი ინიშნება. მაშინ როდესაც ამბობს ასევე ძალიან ისეთი უხერხულია, ესეთი საპირისპირო ურთიერთ საპირისპირო საუბრები, როცა ამბობს, რომ თითქოს ის იყო წინააღმდეგი мамаოს თბილისში ყოფნისა და мамаო კი გუშინაი თქვენს ტელევიზიაში, თქვენს არხზე ადვოკატი საუბრობდა მომკარი ყური, რომ სასამართლოზეც კი დაადასტურა მან, რომ мамаო თხოვდა, ეთყობა, გზნობდა წინააღმდეგობას რაღაც ამ ქალის მაფიოზური კლანისაგან და თხოვდა, რომ დაებრუნებინა უკანო. და მან უთხრა, რომ ეს იქნება ღალატი პატრიარქისა. წარმოგიდგენია? გასაგებია. და მე როგორ ჩავერეოდი, ან რას ვიტყოდი დაუშვათ? შეუძლებელია, რას ნიშნავს დონეცკის სათვისტომოს და მოსახლეობას აუკრძალე? ჩვენი ინტერვიუისე მიდის, რომ ეხა დავხედე საათს და დიახ, ეხა დავხედე საათს და არა და ძალიან ბევრი კითხვები კიდევ მქონდა, მაგრამ ეს ყველაზე საინტერესო ნაწილებზე მივიღეთ ახლა თქვენი პასუხები. ერთი ასეთი კითხვა მეუფე და შემდეგ ჩვენი ჩართვა ალბათ გაითიშება. თქვენ უკვე დააფიქსირეთ თქვენი პოზიცია, შეადარეთ 9 წელი, რომელიც ქართულმა სასამართლომ მიუსაჯა დეკანოს გიორგი მამალაძეს პილატეს სასამართლოს, ცნობთ თუ არა საქართველოს სასამართლოს განაჩენს და საერთოდ რას იტყვით აი ამ განაჩენზე? ანუ გასაგებია თქვენი პოზიცია, შეიძლება რიტორიკულად მოგეჩვენოთ ჩემი ეს შეკითხვა, მაგრამ უფრო ზუსტად ასეთი ფორმულირებით უნდა კითხოთ: არ ცნობთ თქვენ ქართული სასამართლოს განაჩენს?
ახლა იურიდიულად არ მინდა რომ რამე შეცდომა დაუშვა და კანონი დავარღვიო და არც ვიცი რა პასუხი გავცე, უბრალოდ არ მივესალმები, მიმაჩნია რომ ეს არის ესე იგი უღმერთო გადაწყვეტილება და ერთადერთი ღმერთს ვთხოვ რომ ეყოს ხელისუფლებას. აი მცირედი რაღაც ნატამალი მაინც გონიერების თუ დარჩა შემდეგ ინსტანციაზე, რომ აი ადამიანს, რომელიც მათთვის ძალიან კარგად გამოყენებულია თამაში თუ კაბელების ეგრეთ წოდებულ საქმეს გავიხსენებს, სწორედ აღნიშნული მოსამართლეა, როგორც ჩანს, და შემდგომში პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღეს. მაგრამ ეხლა დაუშვათ, ყველაზე დიდი გონიერება იქნებოდა თავიდან, რომ მამაო გამოეშვათ, ან შემდეგ პატრიარქისთვის დაეჯერებინათ, რომ ის ყოფილიყო გარე და სასამართლო ისე გაგძლებულიყო და დიდი შეცდომა იყო და ინტერესიც ამდენი არ იქნებოდა თუნდაც გადაწყვეტილების მიმართ და ასე შემდეგ. ეხლა უბრალოდ ვისურვებდი და ურჩევდი, რომ პრინციპულ ღვთისმიერ პატიოსან მოსამართლეს დაეწეროს, ან საერთოდ ესე იგი არ იყვნენ სუბიექტური, თუ ვის შეხვდება შემდგომ ინსტანციაზე საქმე და მე დარწმუნებული ვარ, აი მახსენდება ილია წინასწარმეტყველი, როდესაც ძალიან შეწუხებულია ებრაელი ერის ესე თქვათ დაცემაზე და ესეთი მათ გადაგვარებაზე, სარწმუნოებრივზე და ღვთისაგან დაცილებაზე. და იცით რას ანუგეშებს? უფალი ეცხადება, რომ არ შეგეშინდესო, ჯერ კიდე 7000 ადამიანი მყავსო ისრაელში, რომელსაც ქედი არ მოუხრია ბალის კერპის წინაშე, ანუ არ გადაგვარებული, არ წამხდარა და დარწმუნებული ვარ, როგორც ჩვენს ქვეყანაში ათასობით და ათიათასობით არიან ადამიანები ღირსეულები, არ წამხდარნი, ასევე რა თქმა უნდა სასამართლოშიც მოიძებნება ღირსეული ადამიანები. მე მადლობელი ვარ თქვენი, რომ არაერთხელ მოგვეცით შანსი თქვენთან გაგვეკეთებინა ექსკლუზიური და ძალიან საინტერესო ინტერვიუ, როგორც ჟურნალისტისთვის ჩემთვის ეს არის ხოლმე ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომ განსაკუთრებული მადლობა დღევანდელი დღისთვისაც. ეს იყო თქვენი პირველი შეფასებები მეუფე დიმიტრის პრესკონფერენციის შემდეგ და ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ იმავე დღეს მამა კახაბერმა, თუ არ ვცდები, გააკეთა კომენტარი ასეთი: ყველა მღვდელ მსახურს მოუწევს პასუხი გასცეს საკუთარ განცხადებებსა და ბრალდებებზეო. შინაარსით ეს ასე იყო, შეიძლება ზუსტად ვერ ვიმეორებ. რას ელოდებით? ეს არის ჩემი ბოლო კითხვა. ველოდოთ იმას, რომ ნახეთ, გადაგაკეთეს საპატრიარქოს ტელევიზიიდან, ნახეთ, რომ უკვე ღია დაპირისპირება გაიშალა იმასთანაც, ვინც აქამდე დუმდა, ეს იყო პატრიარქის ძმისშვილი მეუფე დიმიტრი, და რა იქნება შემდეგი? ელოდებით, რომ შეიძლება შეგიჩერონ მეუფეობა, თუ როგორ უნდა ვთქვა, არ ვიცი, გავიჭედე ახლა თქვენი სტატუსიდან გამომდინარე. მე ვარ დარწმუნებული და ერთადერთ გამოსავალს ხედავ იმაში, რომ საქართველოს საპატრიარქო და ეკლესია დაბრუნდეს საეკლესიო კანონის სივრცეში, რჯულის კანონის სივრცეში. აი ეს არის ჩვენი პრობლემა, ტრაგედია, რომ საერო და საეკლესიო სამართალი აურიეთ ერთმანეთს. უნდა დაუბრუნდეს და როგორც ერულად იტყვიან, რომ კანონის უზენაესობა უნდა იყოს, ასევე რჯულის კანონი უნდა გახდეს ჩვენთვის უზენაესი. რა თქმა უნდა, შეკითხვები უნდა დამისვან მე და რა თქმა უნდა, შეკითხვებს დავსვამთ ჩვენს და რა თქმა უნდა, უნდა რაღაც მოხდეს. ესე იგი, რუის უბნისისა, ღვთის ნებას ვარ მინდობილი, ინგა. მადლობა. ღვთის სამართალს და ყველაფერს მივიღებ ღვთისაგან მადლიერებით, ნებისმიერ სამართლიან თუ უსამართლო გადაწყვეტილებას ჩემთან მიმართებაში. მადლობა, მეუფე, კიდევ ერთხელ გადაგიხდით მადლობას ამ ექსკლუზიური ინტერვიუსთვის. წარმატებები მინდა გისურვოთ, კარგად ძანდებოდეთ, დროებით ეჭიმაქს კიდევ შეუხდებით ერთმანეთს პირდაპირ ეთერში. ჭყონდიდის მიტროპოლიტი მეუფე პეტრე ცავა გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში. არ გადართოთ, რამდენიმე წუთში რეაქციაში აქ მაგიდას თან გაიხსნება მწვავე დებატები თემაზე: მართლა უნდა თუ არა ქართული ოცნების ხელისუფლებას სააკაშვილის გაშვება ციხეში? მიხეილ სააკაშვილი 10 სექტემბრისთვის ემზადება, ის აპირებს შევიდეს უკრაინაში იმ პროცესების მიუხედავად, რაც იქ განვითარდა, ხოლო უკრაინელი და ქართველი სამართალდამცველები კი ემზადებიან ხელბორკილები დაადონ საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს, საქართველოს მესამე პრეზიდენტს. დებატები რეაქცია შე რამდენიმე წუთში.